გამიწერეთ მეგობრო თუ მიხდება ხუდი. მოგესალმებით, გამომწერებო და არა გამომწერებო, მაყურებლებო და არა მაყურებლებო. აცი ვინც გამოგვიწერს იმასაც მიუსწრებო. კი ბატონო. მოკლედ, გადავწყვეტეთ ასეთ რაღაცა, რომ ერთი ადამიანი წავა ესპანეთში, მეორე არჩევა აქ. მოკლედ, შევადარებთ ევროპა კაია რომ ეძახიეთ, იქით ფასებს, აქით ფასებს. მაგრამ გაითვალისწინეთ რა, ევროებში არა, ლარებში არ გადმოვიყვანოთ. გამომდინარე იქიდან რომ მე პასპორტი არ მაქვს, ბატონი გიგი გამიგზავრება ბარსელონაში. კაი, გამარჯობა ესპანეთიდან. Hola amigos, მოკლედ შემოვედი ჩვენ ესპანეთში ნახე სადავართ. დაანახე გოგი მან ააშენა, რა ქვია მაგას. 100 წელი აშენდება, ვინ ააშენა, გამახსენე ერთი წელი. ახლა რამდენი ხალხია შეკრებილი, დააკვდნენ, მოკლედ ბარსელონაშიც ფანები არ გველევა, არ გავაკეთო, არ ვიცი, ვერ დავიმალე, ვერსად ვერ დავიმალე, საქართველოსთან წამოვედი, მეთქი რაღაცა პატარა იმას ვიზამთქვა, რა ქვია, განტვირთვას გავაკეთე აქანაც, მოკლედ გიგიო, რაშობი რა ვახარ, სად გვეკარგეო, მადლობა რომ ჩამოდიო და რა ვიცი რა. ჩვენ ახლა წავალთ, კაი საჭმელად ადგილებსაც ნახავთ და რა ვიცი, თან დაგათვალიერებიათ ყველაფერს და ისაწყალი რაშობა, ნეტა იქან სადადის. გამოგვიწერეთ, მანამდე გამოგვიწერეთ და შემდეგ ლოკაციაზე გნახავთ. როგორც ხედავთ, გადაღება 7 პირობებში მიმდინარეობს, რადგან გიგი მოვიშორეთ, გავამგზავრეთ. მარტივი გამოსავალი ვიყავი, ორბელიანზე ჩამოვედით, აქ ბევრი ობიექტებია და ვფიქრობ, რომ რაღაცებს არჩევა არ გაგვიჭირდება. წავიდეთ და ვნახოთ რა შევარჩევთ. მოკლედ ჩვენი პირველი გაჩერება არის ჩუროსები. ხოდა რაღაც ადგილს მოვაგენით, რა ცოტა იმათ ესთეტიურად გამოვიყურა პატარა მყუდრო ადგილია და შევიდეთ და შევჭამოთ და ნახოთ რა დაგხვდება რა. მოკლედ პირველი ჩვენი გაჩერება არის ჩუროსები, ეს პატარა საფალტო კაფეში ჩამოვედით. მის ჭამის ეს რა ვიცი, მაგრამ მოყარო რაღაცა და მოაღრია. და ძალიან გემრიელი გურაა. მოკლედ პერფექტო რა. გამოიწვევს მეგობრებო, არ ხოხებო. თქვენ გამოსი შევეზევა წარმოსული და რაღაცა მაქინაციებრივ ჩამა. ამ ეჩუჩხე და მოუწე იგი მე. მაგარიაჩი. გულიგი მაჩუჩ. ერთად ნაინაილეს მაგრამ საწყალი რა შეუბნე და რა შეუბნე კაპუჩინოსაც კი გახლებით. აბაცა მიდია სამი ამას გავაგზავნე და დავაჯერები ანგაშა თუ დაგილას ვარ და იმედია ამ ჩუროსებით არ დამთავრდება ჩვენი სერვისი ამადა მოგზაურობა. დიკ და გვავიწყდა შიგნით რო გვეთქვა და ეს ყველაფერი დაგვიჯდა ერთი კაპუჩინო და ორი პორცია ჩუროსი 19 ევრო. მე მგონი მისაღები ფასი უნდა იყოს. თან ნახეთ აგ საგრადასთან ვარ, ტურისტული ადგილია, რა ვიცი. შემდეგ შერასჭამ შესაწყალო შე თუ არა, ჩვენ კი ვართ აგ წამოჯიმულეს. ნუ მოგეთ როგორც ყველა ადამიანი ძირითადად ყველა დილას იწყებს ხოლმე ყავით და რამე სუბუქი კბილით. ეს შეგვეცნება მენიუში კაპუჩინო და ბრაუნი. ბრაუნი დიდად არ მიყვარს, მაგრამ კრუასანი არ იყო. ათ კრუასანზე არ ვიждები, მაინც. Вообще საუზმეზე არ ვიждები რა. ზერმეტად პილია. დიდად დარჩენა კი არ მინდოდა და გიგი წასულიყო, მაგრამ დარწმუნებული ვარ. მაღაზე გემრიელი რაღაცას მაინც ვიჭამ დღეს. დღეს რადგან მარტო ვარ და აქ ისეთი ობიექტებია, რომელიც ჯერ არ გადაგვიღია რა. შეიძლება იყოს ეგეთი ობიექტები, ამიტომ ეს რაღაცებს ძალიან ზედაპირულად შევაფასებ და სიღრმისეულად არ ვილაპარაკე. არც ქულები არ გვექნება დღეს. ამიტომ ძალიან ისე ლაითად ვიტყვი რა, რაც მომეწონება, რაც არ მომეწონება, მაგას ვიტყვი. ბრაუნს არ აუშავს, მიუხედავად იმისა, რომ დიდად არ მიყვარს ბრაუნი. რა, ცოტა ზედმეტად პილია, მაგრამ არ აუშავს. ყავა კიდე მე პირადად არ მომეწონა და დარწმუნებული ვარ გიგი ჩემზე კაი ყავას გალებს. სანამ შემდეგ ობიექტებს გადავალთ.
მანამდე მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი. რადგან ჩვენთვის გამოწერების რაოდენობა მნიშვნელოვანია რა. ჩვენთვის შეიძლება არ გსანიშნავოს, მაგრამ ჩვენთვის ძალიან დიდი სტიმული და მნიშვნელოვანია რა ყოველ შემთხვევაში. გამოიწერეთ არხი გთხოვოთ. აი შემდეგზე გადავიდეთ რა, თორე ეს დილის საუზმე და პროდის კაობა მე არ მხიბლავს მაინც და მაინც. ჩუროსების მერე პატარა წავიხემსოთ და TKO-ს ცნობილ ტაკოებზე მოვედით. თუ არ ტაკოსია თუ ის მეორე რა ქვია კიდე ტაკოებია ხო? ერთევროიან ტაკოებზე მოვედით მოკლედ და ნახოთ ახლა ნახე ამ ხელერგში უნდა ჩავდგეთ. მოკლედ ხუთი სახეობის ტაკო ავიღეთ. ზღვის პროდუქტებია ესა. ძალიან მაგარი და ძალიან ცხარია. მე დავიცი რა არის. მაგარია. აი გათიშე მეორე ობიექტზე გადავინოს ამას გზაში მივხედა. მოკლედ შემდეგი რაც გადავწყვიტეთ იქნება Star Wings-ი, ხათმისთები ავიღე და მაინც დარწმუნებული ვარ გიგიც გასინჯავს ალბათ ბურიტოს და მეც ბურიტო ავიღე აქ და წამოთ რა ბურიტოც. წინა გადაცემაში კი გქონდა თან მაგასაც შევატარე. დღეს მივიღე ესეთი გადაწყვეტილება რომ დავიწყო სოლო არხი, იმიტომ რომ გიგის გარეშე ისეთ მშვიდ და სასიამოვნო გარემოში მიმდინარეობს გადაღების პროცესი, რომ ძალიან სასიამოვნოა ეს ყოველივე და დამიწერეთ რა თუ გენდოვებათ რომ სოლო არხი მოვხოდო, სოლო არხს მოვხოდო. გიგის ჩავტეხავ ეგრევე არხიდან. მოვიდა. რაღაცები ვიღეთ რა. მაგრამ ეს ბურიტო ისეთ პატარაა, ამაში ვჭამ რავი 30 ცალს. აუ პატარა შესწორება? აუ გავხედო მეიცა. ო, Star Wings-ი კი არა, Wing Star-ინა ქვია, მე ბოდიში. მე ამის ჭამას არ გავაგრძელებ. ამას ბურიტოსთან საერთო არაფერი არ აქვს. მე არ მომეწონა რა. რა ვისაც გაგისინჯავთ, დამიწერეთ კომენტარებში რანაირია თქვენთვის რა. ჩემთვის პირადად ძალიან ცუდი იყო რა. მე არ მომწონდა. ქათამს რამდენი სეზამი აყრია, ეგ რავი, რამდენად კაია? არ ვიცი, მაგრამ ხავი ვნახავ. Italia. Кая. ეს кая ხო ნამდვილად. ამასაც შეხება კიდე. ჯერ ხო ძალიან პატარა. მე ყველის გარე შევთხარ, ყველით არ. რავი, არ მომეწონა რა. თან მინდა ვთქვა, რომ იაფიც არ გვინდა ეს ყველაფერი რა. წარმოვიდგენია გიგი რო აქ იყოს, ანაირად გაძიძგნიდა. რა შოვე, ბიჭო? შეადაგ წყურია თუ ჭამ ახან რამეს ჩამოდი ისევე ჩამოდი საგეიქეთ აუ მეტი მართლა აღარ მინდა იმიტომ რომ კიდე რაღაცები მაქვს საჭმელი და მე ვეღარ შევჭა თქვენთან ახლა ეს ყველაფერი კი უცებ წამებში ხდება მაგრამ მე ერთ დღეს უნდა გადავიღო ეს ყველაფერი ამიტომ ჩემთვის ცოტა რთულია ფასებს მე ბოლოს ვიტყვი ყველაფერს ფასებს ერთად რა წავიდეთ ახლა შემდეგზე რიგით მეორე ობიექტი ჩემო ძვირფასო მეგობრებო ახლა ვართ ელრინკონში ანუ ჩვენ დავდივართ როგორ ადგილებში იცი სადაც უბრალო მოკვდავები დადიან რომ შევიგრძნოთ ნამდვილი ბარსელონა როგორია რა გვაქვს რას ველოდებით ხო რა თქმა უნდა ესტრელა ნამდვილი ესპანური ლუდი ბარსელონაში ჩამოსხმაა თან ჩვენს ბარსელონაში მოგიხსენებათ დავაგემოვნეთ ჩვენ პაელას ზღვის პროდუქტებით ესპანურ ომლეტს და კროკეტებს
ესენი რა არის ასეთი არ ვიცი, მაგრამ ნახოთ. ლუკა, შენ რა შვები ჯიგარო? მოიტანეს მოკლედ ესპანური ომლეტი და ამის სახელი ხო ვერ დავიმახსოვრე კიდე, რა ვიცი რა, რაც არის რა, რაც ქვია რა, რა ქვია? კროკეტი. სუნი აქვს როგორ იცი? გაჭყლეტილი პომიდორი აქვს ზევიდან, რა როგორც მე ვხედავ, როგორ იჭმევა კი არ ვიცი ეს. რანა ერნოვჯამო ეს. მოდი ყველაფერი რომ დამეტიოს. ამას ახე? იღედა? ამ ომლეტში რა არის, არ ვიცი, მაგრამ რაღაცნაირ, აი, პურივით არის. ახალგამოწყობილი პურივით არის. ძალიან რბილია, დაჭრის მომენტში ეგრე ეთყობა და გემო არ ვიცი. რაღაც კაი გემოა, არ ვიცი ისი, მაგრამ აი რაღაცა, მაგრამ აი მაჯოთ გამოიწერეთ მე როგორ ჩვენი ახი. ისე არ შეიმჩნიოთ, ცოტა უკან ხმაურია, მაგრამ ეგ არაფერი. და ვიღაცა ისა ესპანელი. ალბათ, არ ვიცი, ვერ უყურები მწვენია. ნუ რა სჭამნე და როგორ მაინტერესებს, რა? რაღაცა შაურმას უბათქუნებს ალბათ. ოპა. ნახე. მე როგორც მივხვდი, აქ არის ისა რა ქვია. კარტოფილი, რაღაცა ბეკონივით რაღაც და დაიმახსოვრე ამის სახელი ეს გახდა ჩემი საყვარელი კერძი. აუ რა მაგარი რაღაცა ესე. რასაც ქვია, აი პირში დნება. აუ მაგარია. მართალია ჩვენ ბარსელონაში მყოფებით. მაგრამ სპორტულ რუბრიკას არ ვიწყებთ. წყალბოს სამგურალი არ ვიცი, მაგრამ ქუთაისის სპორტულ მისახდი არის 0-0. თქვენ გაგიმარჯვეთ რა. აი ხარეთ, კარგი ხალხი ხართ, მიყვარხართ უკვე და აი ზუსტად თქვენი წყალობით არის რომ მიაქავა რა. ამიტომ ყველა ძალიან დიდი მადლობა ვისაც თუნდაც ერთი ლაიქი გაქვთ ვიდეოზე დაჭერილი და თუ გამოიწერთ კიდევ ძალიან გამახარდა უკეთეს ვიდეოს შემოგთავაზებთ. და აი შეიძლება მომდენო გაჩერება ბრაზილიაც კი იყოს. მე აქვს ვერ გამოვრიცხავ. აი კაი კაცი მოაქახა ჩვენი საჭმელი. ნოტაც ოკეი? ოკეი. რა მითხრა ვერ გავიგე, მაგრამ ოჰოჰო, ეს უკვე რაღაცა კარგია. ეს არის ნამდვილი ესპანური კერძი. ისე ცოტა არივე ესე თქვა, მაგრამ ეს ცოტა ვიცი. ვა. ამაჟი რამე უნდა იყოს, არაფერი არაა და აბა დაწერეთ თქვენ ვიზუალურად მოგწონთ თუ არა კომენტარებში. მეგობრებო, ეს არ ვიცი, მაგრამ ესეც ძალიან კარგი იყო. უბრალოდ ძალიან ცოტა ეგრეთ წოდებული შიქთავსი აქვს. ანუ ალბათ ეს რო ვჭამო და მარტო ეს რომ მეყოს დაახლოებით 3 კილო უნდა იყოს. არ ვიცი ეს წონით როგორი ანგარიშება, მაგრამ 3 კილო უნდა იყოს სუფთა წონა. ამასაც შედლების დაგვარად გავასუფთავებ. ესე ეს ფეხებიც მოვაძროთ, ალბათ არ იჭმება. მე გეშთა ვიძლევა მაგ, რა უნდა იჭმებოდეს. ვა. აი როგორი გარემოა, იცით? ხოშუაგო ქალაქში ვარ. ხმაური თავისთავად არის. ჩიტევის ჭიკჭიკებენ, რაც თბილისში ნაკლებად გაიგონებთ ეგეთ რაღაცას, ახს ადგინახია, ოაკეში იჯდე და
ჭიდები ჭიქჭიქავს, ჭიდ დაფრინავს არ ვიცი. ძალიან გემრიელი რაღაცაა. რაღაცა ნაცნობი გემო აქვს. ქართველებსაც გვაქვს რაღაცა ეგეთი. ძალიან ნაცნობი გემო აქვს. ეს კრევეტის იდეალურადაა მომზადებული. ლაიმის წვენით ძალიან მაგრად უხდება, მოკლედ არ ვიცი რა ქვია, პადელა თუ რაღაცა. არა, აშკარად ეთქვა რომ ამ კერძზე ნაზრუნი აქვს თავის დროზე. ჩემი ოპერატორი მიყურებს ენა გადმოგდებული. ჯობია გავწყვიტოთ ვიდეო, ამას მე მივხედავ და თქვენ კიდე გეტყვით ბოლოს რამდენის იყო ეს ყველაფერი. მე რაღაცა ვარაუდი მაქვს, რომ ალბათ ეს სამი კერძი ლუდით 30 ევროში უნდა ჩავეტიოთ. მოკლედ სანამ კიდე რამე შევჭამთ სუბუქად წავიხემსოთ ტკბილად ეს არის ბეიქ მელთი ეგრე ქვია ახალი ობიექტი ყოფილა ბევრი ტკბილები აქვს და შეგიძლიათ ბუძანით და დააგემონოთ ეს არის ორბელიანზე ორბელიანის ბაზარი ორბელიანი კიდე რავი ყველა მიცის ძალიან ტვინი გემეყინა ძალიან გემრიელი ნაყინია მინდა ვთქვა ამ ხელა ნაყინში ნუთელაში და ზემოდან მოყრილ თხილში რა გადავიხადე პროსა ვერც წარმოიდგენ ამ შეიძლება ვიღაცამ იფიქროს რომ ამას ძალიან ძვირი მაქვს გადაგხდით მაგრამ ვაფშე არა და მაგას ბოლოს ვიტყვი ძალიან გემრიელია ძალიან მაინტერესებს გიგიმ რა ჭამა ერთხელ კაია, პროსად ბევრია რა, ამას ნაღდათ ვერ შეჭამ ბოლომდე. ავეთ ახლა შემდეგი ან ობიექტი ავარჩიოთ რამე ან რავი ვინმეს დავეკითხებით და იმის მიხედვით. არ ვიცი რა ვქნა. კაია, ჭოვერით. არხი უნდა გამოიწეროთ აუცილებლად და ვიდეო დაალაიქოთ. მოკლედ დღეს დავასრულებთ, რა თქმა უნდა ესპანეთში ვართ. ხან მექსიკა და იგენი, რა ვიცი, გადმოსულები არიან საზღვარზე, ზღვა გადმოცურეს და კი იცით ახლა ხან მექსიკური რაღაცები ცნობილია და ტაკუებს დავაგემონებთ, არა, მაგ ტაკუებს არა, კაცო, სხვა ტაკუებს დავაგემონებთ, აგერ და გეტყვით რა და როგორი იქნება. მოკლედ, მე მგონი კარგია ხო ესპანეთი, დაგვიწერეთ კომენტარებში, აბა თუ მოგწონთ ჩვენი ესპანური ვლოგი, აბა დაგვიწერეთ. გამოდი შევიდეთ. გავაკეთოთ ჩეკვეთა რა. არ გვინდა ეს skip დაიგენი. შეადები? აი ტოპსელერი კერძი ნახოთ. იხედავთ რა ჩემო ძალიან კარგო მეგობრი. მე კივჭამ არა. აგი რა შობა იქანა. მე უნდა გითხრათ ტაკობელი არის ეს და თუ ხართ ვინმე ნამყოფი ეგეთ ობიექტში მაინტერესებს აქ. და ვაფშე თუ მოგწონთ ამათი ტაკუები, მე როგორც ძალიან ცნობილი ტაკუები ესენი. შეიძლება ვიდეოში ახლა ცოტა ხმაური იყოს, მაგრამ დახუჭეთ ყურები. მაგამებია. ეს მაგარია. ეხლა რა გითხრათ ესე? ამ ევროპაში მე მგონი სალფეტკები არ უყვართ, იმიტომ მე ვერსად ვერ დავინახე, ვინმე სალფეტკი მოეწოდებინა. ევროპაში გადასულები არიან უკვე. აუ. ეს კარტოფილი არის საოცრად კეკმაზულია. ელო გაგიმაჯოს. ისე თუ დაკვირები ხართ რომ აქ ყველა ბოც ესე აქ ისა თავი. ან ცოტა უხერხული სალე. Very delicious. აი ამასაც დავაგემონებ და მე როგორ დავაგზელებ ჩემ თავი ერთი გაწმინდა. აია.
ბარსელონა, Mi Corazón. რა ვიცი რა გითხათ. მესამე და დამაგვირგვინებელი. რა თქმა უნდა, გადავწყვიტეთ ბურგერის ჭამა. ქართული ვარიანტისკენ არ მივიდივარ სპეციალურად, იმიტომ რომ რავი, ძირითადად ისედაც ხო ქართულებს ვიღებთ ხოლმე და თან ეხა ისიც იქ ქართულს არაფერს არ შეჭამს. შეჭამს რაღაცა ეგეცა ბურგერს. ბურიტოც მაგიტო ჭამენ, რომ სავარაუდოდ ბურიტოც ექნება ნაჭამი და ნუ მაგიტო რა. ბიგსემის ბურგერის მიმართ არც დადებითად ვარ განწყობილი და არც უარყოფითად და ნახოთ ეხა ამჯერად ან დადებითისკენ უნდა გადამიყვანოს ან უარყოფითისკენ. ამამინდებს ხო ვერ გოუგე ვერაფერი. კურტკითა ვარ გამოსული დილას თოვდა და ახლა რა ვიცი მე ბათუმში ვიდივარ დასასვენებლად. არ დასკიპოთ, იმიტომ რომ ვიდეოს ბოლოს ვიტყვი საერთო ხარჯებს რა. რაში რა დავხარჯე? ეს ბურგერი არის კლასიკური ბურგერი. არაფერი განსაკუთრებული. არანაირი დამატებით соуსები და ბეკონები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა შემიძლია ვთქვა რომ ჩუდი არ არის. აი ისეთი ბურგერია მაგალითად ვისაც არ უყვარს რაღაცა 1000 სართულიანი 10 ფენა ხორცი და 10 ფენა ყველი რო აქვს ერთმანეთზე გადაგოზილი ეგეთი ბურგერი ვისაც არ უყვარს შეუძლია ეს ჭამოს. კლასიკური ბურგერია ჩვეულებრივი. როგორ მაინტერესებს იგი რა სჭამს ან ვაფშე რა მოეწონა რა არ მოეწონა მაგრამ მაინტერესებს. თქვენ როცა ამ ვიდეოს უყურებთ ევაჟ ბატონი უკვე ჩამოსული არის. ვიდეოც გადაღებული აქვს, მაგრამ ჯერ არაფერი არ ვიცი, არც მინდა ლაპარაკი არაფერი. ვაფშე რა გააკეთა, რა ჭამა, რა გადაიღო, რა შეაფასა, რა მოეწონა, რა არ მოეწონა, არაფერი არ ვიცი ჯერ. სანამ ვიდეო არ დამონტაჟდება, მანამდე არც არ მეცოდნია. ფასაც შეეხება სტანდარტული ფასი აქვს რა. რაც სხვა საბურგერებში არის ფასი, დაახლოებით იგივე ფასი აქვს ამას. აი, საბოლოო ჯამში ფასებზე რო ვისაუბროთ, მოგეთ კოფილაბში რაც ავიღე, ყავა და ბრაუნი, ეგ დაჭდა დაახლოებით 15 ლარი და 15 ლარი ყავისთვის და ერთი რამე ტკბილი რო აიღო ნამცხვარი ან რაღაცა, ან რავი, რა ზომის ყავაც არ უნდა იყოს და რა ზომის ნამცხვარიც არ უნდა იყოს, 15 ლარი არის კატასტროფულად ძვირი ჩემთვის პირადად. შეიძლება რაღაცა ობიექტები იყოს, სადაც უფრო ძვირი ღირს, ან პირიქით რაღაცა ობიექტები, სადაც უფრო იაფი. იაფი კიდე ნუ არაუშავს ან რავი, ამაზე მეტი ძვირი რაღა უნდა ღირს. ყოველ შემთხვევაში 15 ლარიც ძვირია და ჩემთვის მინუსი არის 15 ლარიანი ყავა. Carvings რაც შეეხება დაახლოებით 45 ლარამდე გადავიხადეთ მანდ. 45 ლარს არც გემოქონდა მაგას, არც პორციები იყო იმხელა რომ ადამიანი 45 ლარი გადაიხადო მაგაში და ჩემთვის ეგეც ზედმეტად გაფერილი ფასი იყო. კი, მესმის რომ ორბელიანზე შედარებით ყველაფერი ძვირი ღირს, მაგრამ ეგეთი განსხვავება არ უნდა იყოს მაინც ფასებში და 45 ლარი არის ჩემთვის კატასტროფულად ძვირი იმისთვის, რაც ავიღეთ 45 ლარად. ნაყინს რა შეეხება? ეგ ნაყინი მენიუში არა აქვთ. პირადად ჩემთვის გააკეთეს და მაგ ნაყინში გადავხადე 6 ლარი და 60 თეთრი, რაც არის სრულიად მისაღები. და ერთი დიდი პლუსი ჩემგან მაგ ობიექტს. იმიტომ რომ რავი, იმხელა იყო რომ ორი კაცი მინიმუმ ორი კაცი შეჭამს მაგას რა, იმდენი ნაყინი იყო შეგინით და ერთ-ერთი კომპანია რო არის, არ ვახსენებ, ახლა შოჩიაო თუ რაო, ჩიტოგრიტო თუ რაღაცა ქვია, სანაყინი არის. მან და 6 ლარად მახილანაყის გამორიცხულია რომ შეიზი. დღევანდელი დღის ბოლო ობიექტი რაც ხო ბიქსემი, ეხაც მანდ ყველაზე გვაყოფილი დამტოვა ბიქსემმა. იმიტომ რომ ფასების ადეკვატური იყო, გემო
მომეწონა. ეს ბურგერი რაც აღვეთ 19 და 90 იღებდა, ნუ 20 ლარი რა. 20 ლარი ღირდა და ჩემს 20 ლარს სრულად მისაღებია, იმიტომ რომ მაკდონალდსში რო შედიხარ თუ ვინმე მენდიში რო შეხვიდე, ერთი ბურგერი რო აიღო, იღებს უკვე 20 ლარი და იმათ ბურგერს ეს ბურგერი მიჩემნია ყოველ შემთხვევაში მე ბევრად. ამიტომ ჩემთვის 20 ლარი ბურგერისთვის სრულად მისაღები არის. თან სხვა საბურგერებშიც დაახლოებით იგივე ფასები არის რა. და ყველაფერში ერთად დღეს გადავიხადე დაახლოებით 110 ლარამდე. ეგრე რა. და 110 ლარი, რავი, ძალიან ძვირია. ვინც ყოველ დღე გარეთ ჭამს მithumetes 3 ჯერ. რა ვიცი, რა შოულობ თან არის, მე არ ვიცი რა. ჩემი აზრით ფაზების ხრივ გიგი ბევრად წინ იქნება. მიუხედავად იმისა, რომ სავარაუდოდ ტურისტულ ადგილებში ივლიდა და მან შედარებით ყოველთვის უფრო ძვირია ხოლმე რაღაცა პროდუქტები და მაინც გონია რომ ჩემზე წინ იქნება ფაზების ხრივ. წინ იმას გულისხმობ, რომ ბევრად იაფად შეჯამდა. ყოველ შემთხვევაში მე პირადად ფაზების ხრივ დღეს კვაყოფილი არ ვარ. ვიცი, 100 ლარი ბევრია რა. ყოველ დღე ჭამისთვის 100 ლარი არის ძალიან ბევრი. კაი. ბოლოს რაც მინდა გქოვოთ არის რომ არხი გამოიწეროთ, ვიდეო და ალაიქოთ. ასეთ ტიპის ვიდეოები თუ მოგწონთ, ეგეც დაგვიწერეთ. რა ტიპის ვიდეოები მოგწონთ, ეგეც დაგვიწერეთ და რავი, შევეცდებით რომ გადავიღოთ და გავითვალისწინოთ თქვენი თხოვრები მაქსიმალურად. და ერთადერთი თხოვნა ჩვენ რაც გვაქვს, ის არის რომ არხი გამოვიწეროთ, მეტი არაფერი არ გვინდა. ახლა კი რა უნდა მეთქვა. ვიდეოს ბოლოს სულ ვიძლევი ხოლმე ბრძულ შევას. ეხა ჩემი ჯერია, ლუკა მე მგონი არ მიწყენ რა. არანაირი შევა. უბრალოდ თუ ცხოვრებაში რამე გინდათ და ძილისწინათ მაგაზე ფიქრობთ, უბრალოდ იოცნებეთ და აუცილებლად ახდება. ბავშვობაში, როცა ტელევიზორში ბარსელონას თამაშებს უყურებდი, სულ წარმოვიდგინდი, ერთ დღეს მეც აქ ვიქნებოდი. მაშინ ეს მხოლოდ პატარა ბიჭის შორეული ოცნება მეგონა. 100,000 ჯერ მაქვს ეს წამი ძილის წინ წარმოდგენილი და აი ახლა ამ რეალობაში ვარ. უბრალოდ სუნთქვა მეგონა, ემოციების ისეთი ზღვა მაქვს, სიტყვებით ვერც კი აღვწე. დღეს აქ დგომით მე იმ პატარა ბიჭს შევუსრულე პირობა და თუ ახლა ამ ვიდეოს უყურებ და გონია რომ შენი მიზნები ზედმეტ და დიდია, უბრალოდ იცოდე, ადრე თუ გვიან ყველაზე გიჟური ოცნებების კი რეალობად იქცევა.